მინიმუმ. აი ამის მე პირველ თავს არ იმეცა, მაგალითად ჩაშვების ის მექანიზმი რომ ყველაფერი შეიძლება. გადა არ ჩაუშვებს ქართველი ქართველს, კი ბატონო, ისტორიაში ყოფილა ამის შემთხვევები და არაერთი. მაგრამ ეს ერთისება არა. Don't change the bus, more as a careful, as a shelterbelly. Shale about a very fast, you must have a hundred dust and this is Ramasas and yes, and I go to city. Kvedeva Magram, hard to understand our shale about smoke. Web his dead Santa Vidal. Mokum is dead room, something very untrust, much with it, Romelet. Titakmabit, absolutely. Well, as it was, it was a sush, but not as a really puzzle. ერთი წუთით არიფიქრო ის ამბავი რა. არიფიქრო ის ამბავი რომ შენ აი ყოველ ქართულ ოჯახში არ ზიხარ. იყავი რა ასეთი რა. აი ბოლომდე გაიგე? ბოლომდე და დამერწმინე მე შენ ეს მოხუცი კაცი. მოხუცი კაცი გესმის? ეხ. ეს რა ქნევა ისეთი შემილია რომ. ეგრე კი არა საქმე რა. ველი თავიელაც ოლოსამა აი ამ ქეტანას შეუძლებელი ამ ქმის აქცე ფილათ იყოს უყველა შინაური და გარეული ეხლა ძოლა მიმის იმისათვის რომ ფემზე მდგარი ქართველი არ წაიქცეს არ დაკარგოს ნდობა საკუთარი ფაცეულობისადმი საკუთარი ღირსებებისადმი ამას ენაცვალოს შემი მური ფიქრებს იმას რომ ის მართლა რაღაცა კრეტინული რაღაცები და მიაცილებს მი კრეტინული ქარი მიაცილებს მის ხორებას არა კაცო არა იძულებულია ეს ამ გლობალიზაციად ეს ეს რაღაც აღარ სასწაულს იმგან ხოდებს პრასნოსაც სამეთქი ჩელავეკით კაცო არა არაფერი როგორ გეკადრებს კაცო აი სწორედ აი ამ სხვა სტანდარტებით ხვის სტანდარტებით ცხოვრება არის ფერზე სიკვდილი. ვარდთა თუ წარმოგიდგენია რუსთაველი, ვარდთა და ნექტთა ვინადგან მზე სწორად მოეფინების დიდთა და წმილთა წყალობა შენთან მომეწყინების. უხვი, უხვი ვინ არის ის, ვინც მართავს, უხვი ახსნილსა გის. თავსაც გისუნდოდეს არა? უხვი ახსნილსა დააბამს იგი თვითების ვინები უხვად გასცემდე სხვასაც შესთის და გაედინების რა შეეხება მტერთან დამოკიდებულებას ამ ხალხს რუსთან საკითხული არ აქვს და კაცმა არ იცის ტანგზე უფრო მეტად რომელი ისურის რუსთაველი თუ ტანგი ის მთელი ენციკლოპედია ქართული პიროვნულობის ქართული პიროვნულობის რომლისთვისაც მიმძვი ჩვენ ხელდახელ მიმძვით ახლა ყველაზე უფრო დიდი დარტყმა ყველაფერი მიმართულია ქართული პიროვნულობის საქმისკენ ჩემთვის არის ეხა ეს თითქოს პირველი დღე რა თავიდან გავიხსენი და ეს ენერგიები თავიდან მომემატა ის რაც უნდა მომატებოდა ეს ახლა გააკეთეთ თქვენ ხალხი სახალხო კრება წარმომადგენლობით ის სახალხო კრება რაცო ჩვენ უნდა ვებრძოლოთ არა იმას თავზე რა არის არამედ რან შექმნა ის თავ აი რაზე შენდება მანკიერი ფორმა სახელმწიფო მართვისა ჩვენთან რამდენიდან დევები ხოლმე დევებს ერთ მოტრიდი თავს მეორე ამოვიდოდა მეორე მოტრი აი მეორე ზღაპარი მართავდა ახდა ზღაპარი როგორ შეიძლება ბიჭოს ჩადევის ქვეყანა სანდიგო შემრინის პუშკინის ტოლსტოის გოგოლის რა სწორია ის პუტინთან მელაცა პუტინ და გადამთიელთა რა სწორია ეს მოადაცავა რა სწორია რაცო სტალინმა უნდა გაჯობოს კაცო გერმანელი ჩვენ გერმანიაში ვებძით თორე გერმანელებს კერ ერს კერ ვებძითო კაცო
ეხლა გაზაფხული მომის იმის მაგივრად რომ გაზაფხულისთვის ვემზადებოდე დასათესად, დასახნავად, დასათესად. ამის მაგივრად ჩვენ რეებს ვკარგავთ დროს. რამეირად შეუძლიათ ამის მერე ეჭვი შეეპარნო იმ სიმართლეში რომ გამოიცვალოს უნდა ძმაო, როდესაც არ შეგიძლია, თუ არ შეგიძლია. ვაჟკაცი უნდა იყო, გესმის? უნდა აღიქვა შენი არ შეძლება, სხვარამე შეგიძლია შენ. გააკეთე ის სხვარამე და დაანები ამას, თავი გასო. გააკეთოს ეს მან ვისაც შეუძლია. მაპატი ეხლა ამ ხელა ისა, მაგრამ აი შიგნით ვერ შემოვედი, რომ ხელი მოკიდო და ხელი რომ მოგეკიდა, ცოტა უფრო დაგნეს ვილაპარაკი. ო მაგრათიდა შეფერით რომ მოხვდა დავე აუცილებლად და შენ რა დავწიგდი გენიჭირე ბატონო აი კარგადიკა მიპარხარ და ღმერთს მოგცით ასეთი სხვა სიყვარული იცოდე. ვინაც არის რა არის ერთის მარი აცისთვის უსინდისოსთვის ღმერთის საერთო არ არის. სინდისი არის სიკეთის და სიყვარულის კარები, თავის უფლების საწყისი, ცოდვის ჭუჭყს მიყარები. სინდისი არის იესო, სინდისი არის უფალი. მოძებნეს ისი ღმართისა, რომ გახდე თავის უფალი. ჩვენთვის ეს იყო უდიდესი თავისუფლების ზეიმი, რაც შინაგანად ბატონ რეზო ერსაძეში არის და ჩემი დასახელებული პიროვნება იმ სიაში ბატონი რეზო ერსაძეა. გოდიში მინდა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მიყვარს და პატივს ცემ, მაგრამ ჩემთვის დღევანდელი დღე და დღევანდელი პაემანი ძალიან ბევრს ნიშნავდა. მაი როგორი კაქტუსი მაქვს ნახეთ. ჰა? ისა ესა ბიჭოს ესე სადაკუ დავი. ძალიან როგორი კაქტუსი. ანი ბაიგან ლუგანი ჯორიშე. დაი. ეს ის ანალიზ ტუ იუ საქართველოში უნდა მოვიდეს ხელისუფლება, რომელიც გახდის საქართველოს პირველ რიგში დაიცავს სასამართლო თავისუფლებას, მედია თავისუფლებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სასამართლოში აღდგება სამართლიანობა, დარწმუნებული ვარ ყველა შემდეგი ხელისუფლების პირველ რიგში. გამარჯობა, მოგესალმებით, როგორ დანდებით? მაშინ რა არის, ალაფაი ძილიანებში? ხო, იასი ძილი ალექსანდრე წარო მასლავა ძილი, ალექსანდრე ტრეწელ, დავაი ვაძილი პრია ნიკოლაი